ეს გადაცემა ლაივ კომენტარია გიორგი გასვიანთან ერთად. რადიო ჯორჯიან ტაიმსის პირდაპირ ეთერში. რადიო ჯორჯიან ტაიმსის პირდაპირ ეთერში ვართ, მე ვარ გიორგი გასვიანი. დიდი მადლობა ყველას, ვინც გვიყურებს ჩვენს Facebook Live-ზე, ჯორჯიან ტაიმსის გვერდზე, რასაკვირველია Facebook გვერდზე და ვინც გვისმენს FM 92-სა და 3-ზე. არ ვიცი, დღეს გადაცემა ეხება მთლიანად COVID-19-ის პანდემიის მეოთხე ტალღას საქართველოში და მინდა გითხრათ, რომ ეს COVID-19-ის პანდემიის მეოთხე ტალღამ დღეს მიგვიყვანა 3666 შემთხვევამდე, რაც ნიშნავს იმას, რომ ასევე გარდაიცვალა სამწუხაროდ 17 ადამიანი და პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ საშინელი კატასტროფული ციფრებია და მდგომარეობაა. მართალია პირველი არ არის ეს, მაგრამ აი ამდენი ხნის შემდეგ წელიწად ნახევარზე მეტი გავიდა და ამდენი ხნის შემდეგ ჩვენ კვლავ ამდენ მაჩვენებელს ვიღებთ და რაც ყველაზე გულსატკენია ვიღებთ გარდაცვალების შედეგებით. ეს არის ყველაზე ყურადსაღები. ამიტომ ესე იგი დღეს მინდა რომ გვიყუროთ, გვისმინოთ, ჩაერთოთ კიდეც გადაცემაში, რა თქმა უნდა, და გამოხატოთ თუნდაც თქვენი აზრიც. მე მესმის რომ ძალიან ბევრი ადამიანია, ვისაც არ უნდა COVID-ის საწინააღმდეგო ვაქსერის გაკეთება. მე ჩემს მაგალითს მოვყვები, მეგობრებო, მე უკვე ავიცერი და გავიკეთე ერთი ვაქცინა Pfizer-ის, ველოდები მეორე ვაქცინის გაკეთებას, რომელიც მიწევს რამდენიმე დღეში და ასევე ბევრი ჩემი მეგობარია, რომელიც იკეთებს და ასევე არიან მეგობრები, რომლებიც უარს აცხადებენ ვაქცინის გაკეთებაზე. დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები იქნებიან ადამიანები, ვინც პრინციპში ჩემს სფეროსთან არიან ძალიან ახლოს. ეს არის მსახიობი მაკა შალიკაშვილი, რომელიც არის სტუდიაში ახლა ჩემთან ერთად. მადლობა მაკა, რომ მოიცალე დღეს და მოხვედი თანაც ასეთ COVID ვითარებაში, მოხვედი ჩვენ სტუდიაში რადიოში. ასევე უნდა ჩავრთოთ ლიზა ყენია, რომელმაც სოციალურ ქსელში დაწერა სტატუსი, რომ მიუხედავად იმისა, რომ Sinopharm-ის ვაქცინაცია ჩაიტარა, მაინც დაემართა COVID და ის ახლა უკვე ბოლოსკენ არის გასული და COVID-იანი ლიზა ჩაგვერთვება ჩვენ ახლა და გვეტყვის თუ როგორ გადაიტანა ვაქცინის ფონზე COVID-ი ლიზამ. ასევე ჩაგვერთვება ანრი ჯოხაძე, რომელმაც გუშინ როგორც ვიცი, ესე იგი გაიკეთა ვაქცინა Pfizer-ის და დედამისიც აცრა. დედამისი, რომელიც კატეგორიული წინააღმდეგი იყო, ქალბატონ რუსუდან ჩხაიძე, მაინტერესებს ანრის და მისი ოჯახის აზრი. ასევე ჩვენ ჩავრთავთ დღეს ეთერში ქალბატონ მაია ბარათაშვილს, რა სიტყვის ის ვაქცინის თემაზე. ბატონი ვაჟა აზარაშვილი შემოგვერთდება ტელეფონით და ასევე შემოგვერთდება კახა მამულაშვილი. არ ვიცი, ლელა წურწუმიასთან ერთად უნდა ყოფილიყო და რაღაცა ისე მოხდა, რომ მე მგონი მარტო კახი გვერთვება და ლელა ვერა, მაგრამ ნახოთ. მოკლედ, დიდი მადლობა ყველას, ვინც გვიყურებთ და მოდი ლიზათი დავიწყოთ შალე გადაცემა. ყველანი არიან მსახიობები და მუსიკოსები, დღეს ჩემი სტუმრები და მინდა რომ თავიანთი მაგალითიდან გამომდინარე მისცენ რაღაც სტიმული მაყურებელს და უთხრან, თქვათ, რატომ უნდა გავიკეთოთ იგივე თუნდაც ვაქცინა. მე მინდა ლიზასთან გადავიდე. ლიზა, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ ახლა გამოყავით ჩვენთვის დრო და ჩაგვერთე. დაამარცხე თუ არა COVID-ი? პირველ რიგში უღმესი მადლობა, რომ ჩემი აზრი თქვენთვის მნიშვნელოვანია. რაც შეეხება COVID-ს დავამარცხე, ითვლება რომ სუბუქად, იმიტომ რომ ვიყავი ვაქცინირებული და შეიძლება ითქვას, რომ უკვე კარგად ვარ. ლიზა, ეს პირველი შემთხვევა იყო, როცა დაგემართა COVID-ი, ხო? ანუ მანამდე არ გადაგიტანა. ეს პირველი შემთხვევა. არ მქონდა გადატანილი. აი, როდესაც აიცერი, ანუ მოასწარი, რომ ორივე აცრა ჩაგეტარებინა Sinopharm-ით, როგორც მე ვიცი, ხო? კი, მაქვს Sinopharm-ის აცრა გაკეთებული და ვფიქრობ, რომ მართლა რაღაცად გამიმართლა, რომ მოვასწარი, იმიტომ რომ მივხვდი რამხელა ძალა ქონია ვაქცინას, იმიტომ რომ რეალურად ეს რო არ მქონოდა გაკეთებული, არ ვიცი, ძნელი ამაზე საუბარი, მაგრამ ნამდვილად ვიგრძენი ის რომ გადავრჩი ერთი სიტყვით იმაზე მარტივად ალბათ ვიდრე ამას გადავიტანდი, რო არ ყოფილიყავი აცრილი. იცი რა მითხარი, ესე იგი რა იგრძენი, როცა კორონა დაგემართა და რა სიმპტომები იყო, აი ვაქცინის შემდეგ ეს არის აქ ნიშანდობლივ და საინტერესო, რაც შენ გადაიტანე.
ანუ როგორი ტიპის იყო და რა შტამი იყო, ასე ვთქვათ, ბრიტანულ შტამზეა საუბარი თუ? შტამი არ ვიცი ამ შემთხვევაში არ გამომიკვლევია ჯერჯერობით, მაგრამ მქონდა ყნოსვის და გემოს დაკარგვის პირველი სიმპტომები და სიცხე იყო უფლიანობა, სისუსტე პირველივე დღეს ამ სიმპტომებით დამეწყო, მაგრამ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ იმ დროს, როდესაც დავინფიცირდით, რამდენიმე ადამიანი მე სავარაუდოდ ვიცი ეს დღე როდის იყო, მათ შორის იყვნენ ადამიანები, ვისაც არ ქონიათ ვაქცინა გაკეთებული, ჩემი მეგობრები და არ შემიძლია არ აღნიშნო და ხაზი არ გაუსვა იმ ვითარებას, რომ მე ვიყავი ვაქცინირებული და მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ დაახლოებით 2-3 დღის განმავლობაში მქონდა, ასე ვთქვათ, ყველაზე რთული დღეები, მაგრამ ეს დამთავრდა 2 და 3 დღეში ხვდებით და ის ადამიანები, ვინც ჩემთან ერთად დაინფიცირდნენ და არ ქონდათ აცრა გაკეთებული, დავაკვირდი, რომ ჩემზე დიდხანს ქონდათ სიცხე, ჩემზე დიდხანს ქონდათ სისუსტე და ის სხვა დანარჩენი სიმპტომები, რაც ასე ვთქვათ, კორონას თან ახლავს. ძალიან საინტერესო რამეს გვიყვები ახლა ნამდვილად. აი, რას ფიქრობ იმ ადამიანებზე, ვინც ამბობს, რომ რა მნიშვნელობა აქვს თუ კი ავიცრები, გავიკეთებ ვაქცინას, ამ შემთხვევაში მე შეიძლება მაინც დავინფიცირდე და თქვათ არ ვარ დაზღვეული. ასევე ამბობენ, რომ საერთოდ ვაქცინა იწვევს რაღაც უბედურებებს ორგანიზმში და შესაძლოა რაღაცა ანუ არენდობიან რა, შესაძლოა ვაქცინამაც მოკლას ადამიანია. დღეს სოციალურ ქსელში პოსტი დავწერე და იქ ისეთი კომენტარები იყო, სადაც მე მაგალითად მთხოვდნენ ადამიანები პასუხისგებლობას იმაზე, რომ მოუწოდებდი ხალხს ვაქცინაციისკენ, ვიყავი თუ არა პასუხისგებელი იმაზე, რომ ვინმე მოკვდეს მე ჩემს მოწოდებულზე და მე ვთქვი, რომ მე თავად გავიკეთე ვაქცინა და აქედან გამომდინარე ხა მეტი რა პასუხი უნდა გასცე მაგას. უბრალოდ აი შენგან გამომდინარე მინდა შენი აზრი მოვისმინოთ. მე გამოცდილებით ვისაუბრებ, რომ აი რას ფიქრობ აი ანტივაქსერებზე? სკეპტიკური დამოკიდებულება, მქონდა სკეპტიკური დამოკიდებულება ვაქცინასთან დაკავშირებით. ნუ ყოველ შემთხვევაში მივიჩნევდი, რომ ჩემი ასაკიდან გამომდინარე არ იყო თვლიდი საჭირო არ იყო, მაგრამ ნუ რეალურად სანამ შენ თავზე არ გადაგხდება ეს ყველაფერი და სანამ არ გავოცდი მართლა სიტუაცია ძალიან რთულია, ესე მარტივია ლაპარაკი და მე ერთს ვიტყოდი, რომ დღეს ისეთი დრო მოვიდა, ისეთ ასე ვთქვათ ეპოქაში გვიწევს ცხოვრება და უკვე ისეთ სიხშირეებზე გადავედით ჩემი აზრით, რომ გარდაუვალია ვაქცინის გაკეთება და ვფიქრობ, რომ აუცილებელია მხოლოდ იმ ერთი მარტივი რაღაცის გამო, რომ არავინ არ ვიცით, შეიძლება 17 წლის ბავშვის ორგანიზმში, შეიძლება 25 წლის ადამიანის ორგანიზმშიც იყოს ის რაღაც მიძინებული პრობლემები, რასაც შეიძლება კოვიდმა ცუდად, ესე ვთქვათ, დააჭიროს ციხლის, ცუდად რო ვთქვათ. მე ვფიქრობ, რომ ვაქცინა ძალიან დიდ როლს თამაშობს ამ დროს და ძალიან გიცავს იმ ყველაფრის გართულებისგან, რაც შეიძლება შენს ორგანიზმში შენ და ეს გაუაზრებლად ხდებოდეს. ქონდა თავიდან რაიმე შიში, როცა მაგალითად იკეთებდი ვაქცინას? იცით, სიმართლე რო გითხრა, შიში არ მქონია, იმიტომ რომ თითქმის ეს რაღაც ეპოქებად ყოველთვის იყო, რომ იყო რაღაც ვაქცინები, ვიცრებოდით, ვიცავდით თავს სხვადასხვა ეპიდემიებისგან, ვირუსებისგან და მე მგონია, რომ ახლაც ის დრო არის, რომ აი დადგა დრო, როცა ისევ შემოგვიტია რაღაც კონკრეტულმა ეპიდემიამ და ჩვენ უნდა მაქსიმალურად რითიც შეგვიძლია დავიცვათ ჩვენი გარშემოყოფების, ასე ვთქვათ, სიცოცხლე და ანუ შენ მოუწოდებ ადამიანებს დღეს აი ჩემი გადაცემის მთავარი სათქმელი ერთ-ერთი ეგ არის, რომ ანუ შენი გამოცდილებიდან გამომდინარე მოუწოდებ თუ არა ადამიანებს ვაქცინაციისკენ საყოველთაოდ? აუცილებლად მოვუწოდებ ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ 0.3 ალბათ 3%-ია გარდაცვალების შანსი, როცა ხარ აცრილი და მე მგონი ეს უკვე ყველაფერს პასუხს ცემს. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთე გადაცემაში. სპეციალურად შენით დავიწყე დღეს გადაცემა, იმიტომ რომ აი მე მგონია ეხლა გახვედი ფინალში და დაამარცხე კოვიდი თანაც ვაქცინირებულმა და მადლობა შენ ლიზა, ჯანმრთელობას გისურვებ და წარმატებებს რასაკვირველია. მადლობა და ყველას ვუსურვებ ჯანმრთელობას და მართლა მთელი გულით ვისურვებდი, რომ ყველა ავიცრეთ და ბევრად
ნაკლები თავის ტკივილი იქნება სოფლიოში და არა მარტო ჩვენთან. რა თქმა უნდა, და მე კონცერტებზეც უფრო მარტივად მოვალთ ხოლმე. კოცნით ბევრს გემშვიდობებით ლიზას წარმატებებს უსურვებ როგორც მუსიკისა და დრამის კი არა და ვაიმე ისევ შემიშალეს იგი ახალ თეატრში დოის თეატრს გულისხმობს, სადაც არაჩვეულებრივ ახალ სცენაზე მათ ითამაშეს სპექტაკლი შეყრა და გისურვებთ რომ ესე იგი ბევრი ადამიანი დაესწროს ამ სპექტაკლს და არავის აღარ გვეშინოდეს კორონას. შალე, ახლა შენთან გადმოვდივართ თეატრი ვახსენე და საინტერესოა შენი ისტორია როგორ არის მიკროფონთან ცოტა ახლოს რომ მოგვიყვე. როგორია შენი ისტორია, რამდენად გააქვს გამოცდილება COVID-თან მიმართებაში, ან გადაგიმოწმებია თუ არა თავი, გადაგიტანია თუ არა და რას ფიქრობ ვაქცინაზე და ხარ თუ არა აცრილი? მოკლედ ყველაფერი ერთად გკითხე. აი დღესაც სანამ წამოვიდოდი გავიკეთე ასე ვთქვათ ტესტი. იმიტომ რომ სულ ვიტესტები, იმიტომ რომ ძალიან გაუსაძლისი გახდა უკვე ამ თვალსაზრისით. ჩვენი ყოფა ცხოვრება ძალიან მძიმეა, ძალიან დავიღალეთ. ასეთ სტრესში ცხოვრება, მე ეხა ვუსმენდი ლიზასაც და ასე თქმა უნდა ჯანმრთელობას უსურვებ ლიზას და ეს არის მისი სივერაგე ამ ვირუსის კიდევ ბევრ რო ჩამოვთვალოთ, ხო? არის ის რომ შენ ხარ გადამდები ადამიანი და გარდა შენ მარტო საკუთარი ჯანმრთელობაზე არ აგებ პასუხს, საკუთარ ჯანმრთელობას შენ სხვის ჯანმრთელობაზე აგებ, რაც მე ვფიქრობ რომ ძალიან ართულებს საერთოდ ჩვენს ცხოვრებას. შალეთი მოგმართავ, ყველა მიცის რომ მეგობრები ვართ და თანაც თეატრალები და აქედან გამომდინარე უფრო მარტივად მინდოდა მომემართა. ბატონი ვაჟა აზარაშვილია სატელეფონო ხაზზე. და მე არ შემიძლია მას მსმენელია სატელეფონო ხაზზე. მე ვიცი რომ ბატონი ვაჟაც უნდა ჩავთო და ამიტომ მსმენელია სატელეფონო ხაზზე. მოდი მოусმინოთ პირველად ჩემს გადაცემაში ლაივ კომენტარში მსმენელს ვრთავ. ერთადერთი თხოვნა მაქვს რამდენიმე ადამიანი უნდა ჩავთოთ და საერთოდ რომ გვეყოს ძალიან გრძლად არ გვინდა და თუ გნებავთ კითხვა დასვით, თუ გნებავთ მოსაზრება გამოთქვით გისმენთ. დიახ, მოგესალმებით ბატონო გიორგი, მოგესალმებით გასაუბრებს. ვაჟა აზარაშვილს დიდხან სიცოცხლეს უსურვებ, ეხლა ხანს ხონდა დაბადების დღე და მინდოდა მეთქვა რომ თქვენზე ვარ ძალიან მაღალი აზრის, ინტელექტი, ყველაფერი, ეს დახვეწილი იუმორი და ყველაფერი გაქვს თავის ზონეზე და გაიგეთ. მე და ესეთი ჟურნალისტები ყავდეს ბევრი. ეხლა სხვათა შორის წინა გადაცემაში ძალიან მომეწონა ბატონი რომან გოცირიძე რო ბრძანდებოდა და უკმაყოფილო ბრძანდებოდა მიხალოვანი უდის და იცით რა შტაბ-ჭდილება დამრჩა რომ ესე იგი რომანი არის ესეთი ტიპაჟი რა თქვათ აი ფედერიკო ფელინის გეოგრაფიის მასწავლებელი ამარ კორდიდან და მათემატიკის მასწავლებელი ესეთი ტიპაჟი საინტერესო შედარებები მოყავთ, მაგრამ ეს წინა გადაცემის თემა. ძალიან დიდი მადლობა. მე ახლა მთელი ფოკუსირებულია ყურადღება მაყურებლის და მსმენელის დღეს მაინც ახლა კოვიდის თემაზე და ვაქცინაციის თემაზე და თქვენი აზრი მაინტერესებს ამაზე და სხვა დროს, სხვა ეთერში შეგვიძლია კიდევ ვისაუბროთ თუნდაც იგივე ძველ გადაცემებზე, მაგრამ ეხლა მინდა რომ ამაზე მითხრათ აზრი. კი ბატონო, გასაგებია. ანუ კოვიდზე მოგახსენო? დიახ, ანუ ვაქცინირებული ხართ? არა ბატონო გიორგი, არა ვარ და არც ვაპირებ და მოგახსენებთ რატო, იცით რა? ეხლა მე ჩემებურად ვცხოვრობ, ასე ვთქვათ, დიდი ხანია მე სიგარეტზე და მავნეჩვევზე, ალკოჰოლზე და ემარ ძალიან იშვიათად, მილიონში ერთხელ და ჩემი ისინი მაქვს სვავ იგივე იქიდან მეგობრები ალტაიდან მიგზავნიათ, ჩამოვაქვს ხოლმე მუმიოსი, კიდე ბრაზილიიდან გუანაბანას ნახინს და ძალიან მაღლა მაქვს აწეული ესეგრე წოდებული იმუნიტეტი. ვარჯიშობ 30 კილომეტრს ველოსიპედით დავდივარ. და ამიტომ მიგაჩნიათ რომ არ უნდა გაიკეთოთ ვაქცინა თუ მაგრამ არა გეშინია თუ არა ვაქცინის? ბატონო? გეშინია თუ არა ვაქცინის გაკეთება? არა ბატონო გიორგი, ისეთები მაქვს, ძალიან აფრიკული ციებცხელება და ჰეპატიტი მოვირჩიე და ყველა თუ რამე არის. მაშინ მე გისურვებთ თქვენ ჯანმრთელობას და მოგიწევდებთ. ძალიან სამწუხარო ძალიან დიდხანს ვერ ვისაუბრებთ ეხლა თან ესე კითხვა-პასუხის რეჟიმში. ძალიან დიდი მადლობა რომ ჩაგვერთეთ. ბოდიში უნდა დაგემშვიდობოთ. სხვა დროსაც მე მოხარული ვიქნები თუ გადაცემაში დაგვიკავშირდებით ხოლმე თემის მიხედვით, მაგრამ მოგიწევდებთ რომ ვაქცინა გაიკეთოთ, თუ კი არ გაქვთ ამის შიში, მაინც დაცულები ვიყოთ და დავიცვათ ერთმანეთი ამ ვირუსისგან. ანრი ჯოხაძეს ველოდებით სატელეფონო კი არა და ვაიბ რა ქვია ჩვენი ჩართვაში. შალე
აი ხა დარეკა მოქალაქემ და თქვა რომ მე საერთოდო არ მეშინიაო გასაგებია ვარჯიშობო და არა ეს ის პირბადით ჩემი აზრით ეს არის ესეთი მომენტი მე მაგალითად ვერავის ვერ მოუწოდებდი რომ გინდა თუ არა გაიკეთეთ ან არ გაიკეთოთ ეს არის აბსოლუტურად როგორც აი წამალი შეიძლება აიღო ვიღაცას სიტყვაზე რაცა პრეპარატმა ნოშპამ უშველოს ან ვიღაცას არ უშველოს ხო ამიტომ მე ვფიქრობ დღეს ამაზე საუბარი რომ როდესაც ასეთი რთული სიტუაცია არის ქვეყანაში და 3666 ვთქვათ დაინფიცირებულია და ადამიანები ვერ სუნთქავენ და ადამიანები დებენ ერთმანეთს და დედებს და მამები და ის ახალგაზრდა შეიძლება ვთქვათ გადარჩეს მაგრამ როდესაც ასაკოვან ადამიანზეა საუბარი აქ უკვე ძალიან რთული ამბავია აი ასაკოვანი ახსენე შენ ნუ ასაკოვანი მე მაგალითად 60 წელს ზემოთ კი ბატონო დედა და მამა დაავარეგისტრირეთ მაინც რისკის ჯგუფში შედის და დაარეგისტრირე შემშობლები კი დედა ჩემი და მამა ჩემი მიუხედავად იმისა მამა ყოველთვის მომხრია იყო მაგრამ დედამაც გადაწყვიტა რომ გაიკეთოს იმიტომ მე ხლა ანრისთან მინდა გადავიდეთ ჩვენ და ანრის მინდა შევეკითხო ანრი მადლობა რომ მოიცალე და ჩაგვერთე პირდაპირ ეთერში მე ვიცი რომ შენ მთელი ოჯახით გუშინ აიცერი ანუ ხართ ვაქცინირებულები ამ ვაქცინაციის პროცესმა რამდენად მარტივად ჩაიარა თქვენს ოჯახში როგორი მიდგომები იყო და მაინტერესებს ქალბატონი რუსუდანი ადვილად შეხვდა თუ არა ამ კოვიდ ვაქცინის თემას ვიცი რომ ცოტა ეშინოდა ვიცი რა ვითარება და მდგომარეობა ძალიან ძიმე იყო ოჯახში იმიტომ რომ დედას არ უნდოდა კატეგორიულად და რაღაც მისი შეხედულებები ჰქონდა ყველაფერთან დაკავშირებით. თუმცა შემდეგ უკვე პროფესიონალების ახსნა განმარტებით მიხვდა რომ მისთვის როგორც ასე ვთქვათ ერთ-ერთი პირველი და დაცვის საწუხი როგორ ამბობენ ამას ყველაზე საფრთხის ქვეშ მყოფი ასაკობრივი ჯგუფი ხო დედა არის 74 წლის და შესაბამისად მას აუხსნეს რომ მას დაემართება შეიძლება ლეტალურადაც დასრულდეს ეს ამბავი და გაიგო და მან გააკეთა უკვე არჩევანი ვაქცინასა და კოვიდს შორის ასე ვთქვათ ხო რა თქმა უნდა და მიიღო გადაწყვეტილება ის შეეშინდა სიმართლე რომ გითხრა იმიტომ რომ აუხსნეს მას რომ თუ კი მას დაემართება კოვიდი რა გარანტია აქვს ქალს რომელსაც აქვს ასე ვთქვათ ვარიკოზული ვენების პრობლემა მივხვდი რიგი რაღაცეები ანუ მე გადაწონა იმან რომ მან გაიკეთა ვაქცინა ანრი იცი რა მითხარი ის ასეა უკეთეს და ძალიან კარგია მივესალმებით ამ ნაბიჯს და ნამდვილად ჯანმრთელობას უსურვებთ ქალბატონ რუსუდან საინტერესოა შენ როგორი მიდგომა გქონდა გეშინოდა თუ არა თავიდან აცრის აი ნუ ბევრი რამ მოხდა მე არაერთგვაროვანი მიდგომა მქონდა ეხლა რო გითხრა რომ მეშინოდა ან რაღაც ხა იცი ხა ჩემი დამოკიდებულება არა უბრალოდ ყველაზე მეტად მე მადარდებდა დედა ჩემს რომ დაემართოს კოვიდი ამ შემთხვევაში შენ არ მიგეტანა დედასთვის რა გარანტია მაქვს რომ მას გადავარჩენ ხო მე საკუთარ თავზე არ მიფიქრია და არც ჩემს დას და დიშულს რომელიც გუშინ დედასთან ერთად ყველა გავიკეთეთ ვაქცინა. უბრალოდ დედაზე ვფიქრობდით რომ მოვუტანოთ ან რაღაცა ხო ხდები ანუ აქ უკვე რაღაცა ჯაჭვური რეაქცია რაღაცა სიტუაციიდან შეიძლება ვერც გამოხვიდე მერე და სანანებლადაც განიხდეს ხო? იცი რა, მე მაინტერესებს ახლა დღეს სოციალურ ქსელში სტატუსი დავწერე და ძალიან ბევრმა დამეთანხმა ბევრი, მაგრამ ძალიან ბევრმა ასევე მომიწერა რომ შენ პასუხისმგებლობას იღებ იმაზე რომ მოუწოდებ ადამიანებს ვაქცინაციისკენ რომ გარდაიცვალოსო შენ ბრალი შეიძლება იყოსო ანუ მე თუ გავიკეთე მე დავიკეთე ჩემი სტატუსი და ასე ვთქვათ ძალიან ბევრი აგრესიული და ესეთი შეურაცხყოფელი ტექსტებიც კი წავიკითხე მე არავის არ მოუწოდებ არაფერს ნახე ვისაც რა უნდა ის გადაწყვიტოს მე ავიღე ჩემი ოჯახის წინაშე პასუხისმგებლობა
და ჩვენ ეს გადავწყვიტეთ. სხვამ როგორც უნდა ისე მოიქცეს, არავის მე არ ვახვევ ჩემ აზრს თავს. არა, ურჩევდი თუ არა, არ ნახე ადამიანებს, რომლებიც ჯანმრთელები არიან. განსაკუთრებით ასაკობრივად საშიში რისკის ჯგუფის საფრთხის მქონე. შემცველი ატაკის ჯგუფის თვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი. მე არ ვიცი ხა ვინც როგორ უნდა ისე გაიგოს. ანუ ყოველ შემთხვევაში ურჩევდი ხო ადამიანებს, რომ ეს თქვათ აირჩიონ, ანუ უпростоრად გადაანალიზონ, ექიმებსაც მოусმინონ, თქვათ იგივე ანტივაქსერებსაც და შემდეგ მიიღონ გადაწყვეტილება რომელი ჯობს. ანუ დიდი რა მადლობა. თქმა უნდა, ამას ასე ვერავის ვერ მოახვევ თავზე ხა შენ იცი რომ ჩვენ ძალიან ბევრი თუნდაც ანტივაქსერი საერთო მეგობრები ყავს და მე მათთვის არასოდეს არ მithქვამს რომ აი აუცილებლად უნდა აიცა. ყველამ უნდა მიიღოს ეს ასე ვთქვათ საღ გონებაზე გადაწყვეტილება, არჩევანი გააკეთოს. რა თქმა უნდა, ვაქცინაციას ვერავის ვერ დააძალებ, ვაქცინაციას კი არა შოკოლადის მირთმევას ვერ დააძალებ, ადამიანს თუ არ უნდა და ხა რა სისულელეა ვაქცინენ ხოლმე რომ ანუ თქვენო აძალებთო და არანაირად უბრალოდ აქ საუბარია არც არავის მოუწოდებ ვინც როგორ უნდა ისე მოიქცეს, ვისაც რა უნდა ის გააკეთოს. მე უბრალოდ ყურადღებია 3600 ჩემი ოჯახის წინაშე და ჩვენ ეს გავაკეთეთ. 4000-მდე შემთხვევა და 17 ეს გარდაცვლილი. სხვათა შორის აი ნამდვილად აი ძალიან იმოქმედა დღევანდელმა COVID სტატისტიკამ, ნამდვილად ეს შემაშფოთებელია და რაღაცნაირად ცოტა დავიზაფრე კიდეც, იმიტომ რომ ნამდვილად არ არის კარგი მაჩვენებელი. ანრი ძალიან დიდი მადლობა რომ ჩაგვერთეთ, დაგემშვიდობები წარმატებებს და ჯანმრთელობას გისურვებ, რაც მთავარია შენს ოჯახთან ერთად. რა თქმა უნდა და რაღაცას ვიტყვი, ზუსტად იგივე სიტუაცია იყო, დედას აქვს თრომბოზი და ძალიან მეშგვეშინო და ამის გამო იგივე მამაჩემს პრობლემები აქვს ფილტვებთან დაკავშირებით, ოპერაციებია გაკეთებული და ზუსტად მე რა თქმა უნდა დავეკითხე მის ექიმებს ინდივიდუალურად მამას ექიმებსაც, დედას ექიმსაც და მე ვფიქრობ რომ ну რა თქმა უნდა იყო პასუხი რომ კი აუცილებლად აი პასუხი იყო როგორ იცი გიო მოასწარით და აცერით. ხო და ამიტომ ძალიან ბევრ ადამიანს მე ვიცი რომ სანანებლად არის დღესდღეობით იმ ადამიანების ცხოვრებაში რომ უბრალოდ ახლობლების ცხოვრებაში რომ ისე ძალიან უნდოდათ ვაქცინა არ იყო ჯერ შემოსული, ვერ გაიკეთეს და ამიტომ მათი სიცოცხლე დასრულდა ტრაგიკულად. გარდაიცვალნენ ძალიან ბევრი ადამიანი და მე ვფიქრობ რომ დღეს გამოაქვეყნა მედია საშუალებებმა გამოაქვეყნა და მე რომ ნახე, აი გავიღვიძე თუ არა, ეგ ნახე დილასვე და ძალიან შემაშფოთა, რომ ერთ-ერთი ბიჭი სამხრეთ აფრიკა, არ მახსოვს ბრაზილია თუ რომელ ქვეყანაში, აკეთებდა ამ მოწოდებებს, რომ არ გაიკეთოთ ვაქცინა, ეს არის დამღუპველი, ეს არის საშინელება, დასცინოდა. კი ბატონო. აი კაცი, რომელიც ხო BBC-მ გაავრცელა ეს ინფორმაცია, კაცი, რომელიც ვაქცინას დასცინოდა, სამწუხაროდ COVID-19-ით გარდაიცვალა. კი, ძალიან ბევრი შემთხვევაა. და იმ სხვერპლა COVID-19-მა ეს იყო 34 წლის კალიფორნიელი, ბოდიში წეგნა არასწორად თქვი, კალიფორნიელი მამაკაცი, რომელიც სოციალურ ქსელში ანტივაქსერულ კამპანიას აწარმოებდა და ვაქცინების დისკრედიტაციას აქტიურად ეწეოდა. კორონავირუსთან ერთვიანი ბრძოლის შემდეგ სამწუხაროდ გარდაიცვალა ის. არ შეიძლება ასე დროს ეს არ აღნიშნო. და გიორგი, კიდე რა არის, იცი, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომ თვითონ ვინც არ უნდა ჩააყენო არავინ, არც ერთი ადამიანი, აი იმ მდგომარეობაში შენ გაიკეთე დაწერე ხო, შენ ხო არ მოუწოდებ. არა, მოწოდებას გულისხმობ, რომ იცი რატო? არა, მე შეიძლება მოუწოდო თუნდაც ჩემს მეგობარს. მქონდეს ამის უფლება მის მიმართ, რომ იცი რა, მოგიწოდებ, გაიკეთო, იმიტომ რომ თქვათ ასაკობრივი ჯგუფი ყავს სახლში, რაღაცა ასე შემდეგ, ბევრი რისკია და აქედან გამომდინარე ხა ცოტა თუ ერთმანეთს ნახეთ, ეს ისეთი თემაა, რომ მოწოდება არ ნიშნავს რაღაცა დისკრიმინაციას. ურემი რო გადაბრუნდება, მერე გამოჩნდება ხოლმე გზები და ამიტომ სანამ ურემი გადაბრუნდება ცოტა მანამდე უთხრათ ერთმანეთს, გაუზიაროთ აზრები. არ არის აუცილებელი, რომ ასე აგრესიულად ლანძღოთ ერთმანეთის სოციალურ ქსელში დაწყდება. არ უნდა ჩავაყენოთ. ანტივაქსერებს გულისხმობ. არ უნდა ჩავაყენოთ. ქალბატონი მაია ჩვენთან ბოდიში, მაკა ხაზზე. ქალბატონი მაია ბარათაშვილი, მუსიკოსი, ცნობილი ჯაზმენი და რა ვიცი მე, ჩვენი საყვარელი ქალბატონი მაია.
მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან. სალამი გიორგი. და ძალიან კარგად, როგორ ხართ? დიდი მადლობა, თქვენ როგორ ხართ? მადლობთ, კარგად, უბრალოდ და ეს დღევანდელმა მაჩვენებელმა ცოტა შეგვაშფოთა ყველა და ზოგადად ბოლო პერიოდი ისედაც სულ შეშფოთებულები ვართ და საინტერესოა თქვენი აზრი როგორია? ხარ თუ არა ვაქცინირებული ან დარეგისტრირდით თუ არა და როგორი მიდგომა გაქვთ? და ხო არ გადაგიტანიათ კოვიდი? მე არ გადამტანია კოვიდი, მადლობა ღმერთს, მე ავიცერი მაისში და ხვალ მიწევს მეორე დოზა. მე ვარ რისკ ჯგუფში, ეს იყო ჩემი პირადი გადაწყვეტილება ყოველგვარი ძალდატანების გარეშე და გადავწყვიტე რომ ავცრილიყავი, მე გადავწყვიტე რომ აცრაჯობს აუცრელობას და ხო, აი ხვალ ვიკეთებ მეორე დოზას. მე რა მინდა გითხრა გიორგი, ძალიან დიდი დაპირისპირება დიახ, აი საინტერესოა. დიდი დაპირისპირება მოყვა ესე იგი ვაქცინის არსებობამ, აუცილებლობამ. მე ვფიქრობ, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს ეს ძალდატანებითი, არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს დისკრიმინაცია ვაქცინირებულებსა და არავაქცინირებულებს შორის. მე ძალიან კარგად მესმის იმ ადამიანების, რომლებიც თავს იკავებენ და სკეპტიკურად არიან ვაქცინის მიმართ დამოკიდებულები, იმიტომ რომ ახალგაზრდა პრეპარატია და ჩვენ რეალურად არა გვაქვს ხო სწორია ჯერ ესეთი ტესტირების შედეგები, თუმცა რაღაცა პრაქტიკა მაჩვენა, რომ ვაქცინირებული ადამიანები, ესე ვაქცინირებულ ადამიანებს ესე მძიმედ არ გადააქვთ კოვიდი, ეს მათ არ იცავთ საერთოდ იმისგან, რომ არ შეხვდეთ ეს დაავადება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ლეტალური შედეგი, რასაც დებს ეს საზღვარი ვირუსი, აი ესეთი შედეგი აღარ ექნებათ. ხომ არ ფიქრობთ, ქალბატონო მაია, რომ აი ეს ასე ვთქვათ შიშიც თუნდაც რომელიც აქვთ ადამიანებს ვისაც მიაჩნია რომ ვაქცინა არ უნდა გაიკეთოს ნახეთ შიში რისა იმისა რომ ანუ უნდობლობა ვთქვათ იგივე ჯანდაცვის რაღაცა იმ სფეროს მიმართ რომელმაც ერთ წელიწადში მოახერხა ამ ვაქცინების გაკეთება აბსოლუტურად მესმის ყველა არგუმენტი მაქვს მოსმენილი ორივე მხრიდან მაქვს ყველა არგუმენტი მოსმენილი მაგრამ აინც გადავწყვიტე რომ მე გადავიტანე კორონავირუსი და ავიცერი და ვფიქრობ რომ ეხლა ორჯერ თუ სამჯერ მეტად დაცული ვიქნები კორონასგანაც და იმისგანაც რომ ჩემი ოჯახის წევრები იყოს დაცული. მით უმეტეს, როდესაც შტამი შტამზე გამოდის, ხო და თან ახალ-ახალი შტამები ამ ვაქცინას მაინც აქვს ზალა რომ რაღაც პროცენტულობით შეაკავოს და რას თავი ლეტალობისგან დაგვიცვას. აი რას ფიქრობთ თქვენ აი ეს ამ შიშს ვინ ენერგავს ეს ხომ არ არის მარტო საქართველოში არა ბრაზილიაში მაგალითად ამ აკრძალეს თუ არ ვიცი ამბობენ რომ აკრძალოთ თუ სადღაც საბერძნეთში აქცია იყო იმ დღეს და სხვა შორის და დაშალა მე ხელისუფლებამ ეს აქცია და უამრავ ქვეყანაში არის ერთი ამბავი და ანუ რას ფიქრობთ თქვენ ანუ ასეთ დროს რადიკალიზმშია ჩვენი საზოგადოება და სოციალურ ქსელში გვანძღავენ ხოლმე რომ რატომ მაგალითად ამბობ რომ ვაქცინა არის კარგი აი რისკენ მოუწოდებით საინტერესოა თქვენი აზრი მესმის გიორგი რასაც ამბობ მე იმიტომ ვთქვი რომ ვერავის ვერ განვიკითხავ და ვერავის ვერ განვსჯი იმ ადამიანებს ძალიან ბევრი ექიმი და სპეციალისტი ბიოლოგი იქნება თუ ფიზიოლოგი იქნება ვაქცინის მომხრეა ძირითადად 90% ექიმებისა ვაქცინის მომხრეა მაგრამ არის ისეთი სპეციალისტების ბიოლოგები ფიზიოლოგები რომლებიც ვაქცინის წინააღმდეგები არიან მათ გაუჩნდათ რაღაცა ლეგიტიმური კითხვები რომელზედაც ისინი ამბობენ რომ პასუხები ვერ მიიღეს არის გარკვეული გაუცნობიერებელი შიში იმისა რომ ვაქცინამ შეიძლება ჩვენს ორგანიზმზე არც თუ ისე პოზიტიური შედეგი გამოიღოს არის იმაზეც ლაპარაკი რომ ეს ვაქცინა შეიძლება მოქმედებდეს ფერტილობაზე ჩვენ ხო ეს არ ვიცით ეხლა მე არა ვარ სპეციალისტი და მით უმეტეს არ ვიცი მაგრამ სპეციალისტებსაც კი აქვთ გარკვეული კითხვის ნიშნები იმისა თუ რა შედეგს დადებს 5 წლის აი ეს ყველაფერი იცით თქვენ ძალიან კარგად მაგრამ მაინც აპირებთ ვაქცინას აი ამას აქვს მნიშვნელობა მე გიორგი მე შვილის გაჩენას არ ვაპირებ რატო ფიქრობთ რომ შვილის ეს ხუმრობით იყოს გიორგი მე ძალიან ბევრს მოგზაურობ თუ ადევნებ თვალყურს ჩემს Facebook გვერდს არის კონცერტები არის აქტიური მოძრაობა მე მაგალითად მაქვს ბაქოში კონცერტები ჯერ არ დამიდია αφიშა იქ პირდაპირ მომთხოვეს COVID პასპორტი ანუ 2 დოზა ვაქცინირებული ეს წყდება სახელმწიფოს დონეზე მაგრამ ესეც რომ არ იყოს მე მაინც გადავწყვეტე ახლა მე იცი
იცით თქვენ რომ მე ეკლესიის წევრი ვარ, მართლმადიდებლური ეკლესიის წევრი, რომელზედაც ჩვენი საზოგადოების ძალიან ასე ვთქვათ, გარკვეულ ნაწილს გარკვეული ანტაგონიზმი შექმნა, მაგრამ მე ხომ ვარ ეკლესიის წევრი და შესაბამისად ჩვენ სამრევლოში ძალიან ბევრი აიცრა, მოძღვრები აიცრენ. ანუ მე გიორგი გამოვიკვლიე შეძლების დაგვარად ფიზიოლოგიური ასპექტები, ბიოლოგიური ასპექტები, სამედიცინო ასპექტები, ველაპარაკე ექიმებს, ბიოლოგებს. რა თქმა უნდა, დიდმა ნაწილმა ასე ვთქვათ, დამიდასტურა ვაქცინის სარგებელი, მაგრამ იყო გარკვეული ნაწილიც, რომელიც კატეგორიულად მე სპეციალისტებზე ვლაპარაკობ. ბიოლოგებზე, მაგალითად, რომელთაც თავის შეკავება მირჩიეს, მე ასევე ამ ვაქცინაციის ეთიკური ნორმებითაც ვიყავი დაინტერესებული. გესმით ხო, ჩვენ არაერთი არგუმენტი მოვისმინეთ, ვთქვათ, მორწმუნე საზოგადოებისგან, რომ ეს ვაქცინა შეიძლება გარკვეულ ეთიკურ ნორმებს არ შეესაბამებოდეს. ამ ხრივაც მე ეთიკურ ნორმებში რა იგულისხმება, უკაცრავად ვერ მივხვდი მართლა. რელიგიურ ეთიკური ნორმები რამდენად ხომ არის თითქოს იმაზე ლაპარაკი, რომ რაღაცა მოვისმინეთ კიდევაც ვიდეო, რომ რაღაცა ცოდვის ელემენტს შეიცავს თითქოს და ეს ვაქცინა, მაგრამ მე კონსულტაცია ამ ხრივაც გავიარე და ყოველ შემთხვევაში რა ცოდვის ელემენტს შეიცავს? არა, მართლა არ ვიცი, ხა შეიძლება მე ხო, არა, მეც არ ვიცი, მაგრამ ხო დაიდო ვიდეო, რაღაცა ვიდეო დაიდო, თითქოს ეს ვიდეო ტრიალებს ქსელში. უამრავ რამეს ამბობენ, უამრავ რამეს, რომ მაგალითად აიმუნის. იცით რა არის, ყოველ შემთხვევაში მაგას გეუბნებით, რომ რაღაცა ეთიკური მიმართულებითაც ვიკითხე და არაფერი წინაღობა არ უნდა იყოს. მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი მოძღვარი და ძალიან ბევრი სასულიერო პირმაც გაიკეთა ვაქცინა და ამაში პრობლემას ვერ ხედავს ეთიკური ხასიათის. რაც შეეხება სამედიცინო ხასიათის საკითხებს, ჩვენ სხვა არჩევანი არ გურჩება თითქოს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი იქითკენ მიდის, რომ რაღაცა გარკვეული ვალდებულებები იქნება ადამიანებზე დაკისრებული, გარდა იმისა, რომ რაღაცა შეზღუდვები იქნება. აი აქ მინდა განსაკუთრებით აღვნიშნო, გიორგი, რომ ძალიან ცუდი იქნება, თუ კი პოლარიზირება მოხდება საზოგადოების დისკრიმინაციის მიმართულებით, ვთქვათ, რაღაცა გარკვეულ ნაწილს საზოგადოებას, ვინც არ აიცრება, ისინი იმათ არ ექნებათ საშუალება საზოგადოების სრულუფლებიანი, გარკვეული საზოგადოებრივი მოვლენების სრულუფლებიანი ნაწილი გახდნენ და ვთქვათ, მეორე ნაწილი, რომელიც აიცრება, ისინი თავისუფლად იმოძრავებენ. ხო, ამის მომხრე მე არა ვარ, ადამიანს უნდა ქონდეს არჩევანის უფლება, თუმცა მე ეხლა ვერ გავაკეთებ პირადად მოწოდებას, მე ერთადერთი რასაც ვამბობ, ეს არის ის, რომ მე ავიცერი და ვიცრები ხვალ და ჩემი თავისთვის მე თვითონ ეს არის ჩემი პიროვნული გადაწყვეტილება და ასე გადავწყვიტე. მე მინდა წარმატება გისურვოთ, ჯანმრთელობა გისურვოთ, რაც მთავარია. მე ვიცი რომ მალე კონცერტები გექნებათ თქვენ ჯაზ ფესტივალზე, ხო სწორად ვამბობ? თუ რომელიც ზაზა მარჯანიშვილის სამინისტროს მიერ დაფინანსებული დიდი პროექტია ZMG Art-თან ერთად და ასევე მექნება გასტროლი აზერბაიჯანში აგვისტოში და მთელ საქართველოში იქნება ასევე პროექტი საგანმანათლებლო და საკონცერტო ხასიათის, ისევ კულტურის სამინისტროს ხელშეწყობითა და დაფინანსებით და რაც თავარია, წარმატებები უნდა გისურვოთ აუცილებლად და რაც თავარია, ამ ყველაფერს რომ ვაქცინაციის პროცესი ნამდვილად ხელს შეუწყობს, რომ ჩვენ დაუბრუნდეთ ძველებულ რიტმს, ეს მინდოდა აღვენიშნა. ძალიან დიდი მადლობა. გემშვიდობებით ქალბატონი მაია ბარათაშვილი. მადლობა. ქალბატონი მაია იყო ჩვენი სტუმარი გადაცემაში. მე არ ვიცი რეკლამას თუ ასწრებთ გადაცემის დასრულებამდე. რეკლამის დროა და აი რეკლამის შემდეგ ჩვენ კახა მამულაშვილი შემოგვიერთდება და ბატონი ვაჟა აზარაშვილი ძალიან მოკლე კომენტარებს გავაკეთებინებ და ბევრი სტუმარი გვყავდა დღეს გადაცემაში და მე მგონი საინტერესოა როცა უსმენთ თქვათ იგივე თუ და თქვენთვის ნაცნობი ადამიანების აზრს, ასე რომ ბრუნდებით რამდენიმე წუთში. ეს გადაცემა ლაივ კომენტარია გიორგი გასვიანთან ერთად. რადიო ჯორჯიან ტაიმსის პირდაპირ ეთერში. დავრუნდით პირდაპირ ეთერში, რასაკვირველია, კახა მამულაშვილი, როგორც შეგბირდით, ყავს ხაზზე ახლა. მოგესალმები, კახა მამულიჩ, მოგესალმებით და
გვაინტერესებს თქვენი აზრი ვაქცინაციასთან დაკავშირებით, თქვენი ოჯახის აზრი, თქვენ და ლელა ხართ თუ არა უკვე აცრილები თუ აპირებთ, ხომ არ გადაიტანეთ კოვიდი და ასე შემდეგ. მოგესალმებით ყველა თქვენ მაყურებელსაც და მსმენელსაც მივესალმებთ, ვერ გხედავთ, მაგრამ არა უშო, ჩვენ გხედავთ. და გვესმის კიდეც. ხო, აცრით კოვიდი არ გადაგვიტანია და აცრითაც ავიცერით მეც, ლელას, ჩვენი შვილები, დისშვილები, მთლიანად მთელი ოჯახი, დედა ჩემი, მამა ჩემი, ლელას დედა აბსოლუტურად ყველა. აი, რომელიმე თქვენთაგას თუ ქონდა რაიმე ორაზროვნება ვაქცინასთან დაკავშირებით, ან მშობლებს თუნდაც რომ აი ვთქვათ არაპირებდნენ და შემდეგ გააკეთეს არჩევანი და იფიქრეს რომ აი მოდი ავიცრები მაინც, იმიტომ რომ ეს ჯობია. ანუ იყო ვინმე ესეთი კატეგორიული თავიდან. ეხლა ისიც რა არის, მე ვფიქრობ, აი არ არსებობს არცერთი ადამიანი ეგეთ რაღაცაზე რო არ ეფიქრა, რომ ოხმანი რო არ ყოფილიყო თავიდან ალბათ რა. სანამ ესე გავრცელდებოდა ეს ვირუსი და მე სიმართლე გითხრათ არასოდეს არ მიხვყვანია და არც ლევასაც მაგასთან დაკავშირებით რა. ვაქცინებთან დაკავშირებით თუ ქონდათ აი არჩევანის, აი ვთქვათ მაგალითად არიკეთებდით ჩინურს და ელოდებოდით ვთქვათ იგივე Pfizer-ს ან სხვა ვაქცინას, თუ რომელიც მოგიწიათ იმას დაჯერდით. არა, მე ავიცერი Sinopharm-ით. და არ ველოდებოდი არაფერს სხვას. ის დრაშია საქმე, ეხლა ვადევნებ ხოლმე თვალყურს ხოლმე, აი უკვე რაღაცა ხელჩართულ ბრძოლაში გადაიზარდა უკვე, აი ვისაც უნდა ვაქცინის გაკეთება და ვისაც არ უნდა და უკვე რაღაცა ზიზღში გადავიდა რა, ყველაფერი ერთმანეთს ადამიანები ეჭუბებიან სოციალურ ქსელში, არასოციალურ ქსელში. სამწუხაროდ. აი ჩვენ შემთხვევაში როგორ არის საქმე რა? ესე იგი, როდესაც პირველად გამოცხადდა ეს კორონას ამბავი, ხო შეიძლება რეგულაციების მიხედვით დავჯექით ყველანი სახში. ჩვენ კონკრეტულად ჩვენი სამსახურიდან გამოდიოდა ველოდებით ძალიან დიდი ხანი რა. სახში ვიჯექით, ვასრულებდით იმ რეგულაციებს ყველაფერს. შემდეგ ბათუმში ერთი თვე ვიმუშავდით, საბლოჯამში ისევ ჩავიკეტეთ. ამ შემთხვევაში არანაირი დახმარება არ ქონია სახელმწიფოსი, ანუ იურიდიულ პირებს ქონდათ მაგრამ ჩვენ არა. დიახ. და წავიდა ხა მეორე ეტაპი და ისევ შევასრულეთ ყველაფერის, რასაც გვიწესებდნენ იგივე სახელმწიფო რეგულაციები, დიახ. რეგულაციებს ვიცავდით, იმიტომ რომ და ავიცერით იმიტომ რომ წელს გვემუშავა აი ამ ეტაპზე და ჩვენი საქმე გაკეთებინა. ჩემ მეგობრებსაც უბრალოდ მაგას უხსნიდი რომ მე ავიცერი იმიტომ რომ მქონდეს მუშაობის საშუალება. და შე რატო არ იცნები თქვა კითხულობ ხოლმე რა. ნუ ზოგს ავისი ისაკი, ზოგი იძახის რომ აი მე თვლი რომ არ უნდა ავიცრა. მაშინ პრეტენზია მე მგონი რა ვიცი, არავის აღარ უნდა ქონდეს არაფერზე, იმიტომ რომ მართლა ვერაგი ვირუსი არის რა. მიუხედავად იმისა რომ რა ვიცი, ესე არასოდეს ახლოს აყოფილა ვირუსთან, მაგრამ ჩემი ირგვლივ ძალიან ჩემ მეგობრებს დაიღუპენ შობლები ამ ვირუსის გამო. ძალიან ბევრ ჩემ ახლობელს რა ვიცი, სერიოზული პრობლემები შეიქმნა ამ კორონას გამო. რა ვიცი, ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ უნდა ავსულიყავით აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის. კახა, სამწუხაროდ აღარ ყოფნის საეთეროდ, რომ კარგი იქნებოდა ლელასაც დაეფიქსირებინა აზრი, მაგრამ არა უშო სხვა დროს შემოგვერთდება. მადლობა თქვენ, წარმატებებს გისურვებთ და ჯანმრთელობას რას მთავარია, ეს იყო კახა მამულაშვილი. პირველ რიგში. მადლობა დიდი და ეს იყო კახი მამულაშვილი. აი გადაცემის ბოლოს ერთი წუთი თუ რამდენიმე წუთი გრჩება და თუ არის შანსი იმისა, რომ ბატონი ვაჟა აზარაშვილი ახლა შემოგვიერთდეს სატელეფონო ხაზზე, როგორც მითხრეს, ბატონი ვაჟა გვყავს ჩართვაზე. მოგესალმებით ბატონო ვაჟა. სალამი. ჩვენი დიდი სიყვარული თქვენ, პატივისცემა თქვენ, თქვენს მუსიკას და თქვენს შემოქმედებას. უბრალოდ ძალიან გვინდა რომ დღეს რამდენიმე სიტყვით თქვენი აზრი დააფიქსიროთ. მე ვიცი რომ კორონავირუსი გადაიტანეთ ზამთარში და არც ისე მარტივი იყო ალბათ ეს და ვიცი რომ ძალიან გვერდით დაგიჭირეთ. სექტემბერში. სექტემბერში იყო. დიახ. და რა შეგიძლია თქვენ გითხრათ ვაქცინაციის პროცესთან დაკავშირებით? უნდა აიცრას საზოგადოების უმრავლესობა თუ რაში ხედავთ გამოსავალს? ჯობია, მაგრამ დიახ. მე აი ცოტა ფეხი მარწუხებს და დიახ. არამიცია, მაგრამ ტესტი ვნახე და კარგი შედეგები მაქვს. ანუ ისე ჯობია რომ აიცრან ცხადია.
ანუ ვისაც არ აქვს კონკრეტული დიახ. აი ძალიან მიჭირს სიარული კორონას მერე. ანუ გაგირთულ დაგიტოვათ ფეხზე ფეხებზე. გამიტოვა ჯერჯერობით ბევრი უნდა იარო, მაგრამ მე ვზივარ და მუშაობ ხოჭე მემბრო. კი, ვიცი, თქვენ ძალიან ბევრ საინტერესო რამეს წერთ თურმე. მაგრამ უჩვენ ყველასო გაიკეთო ის აიცონ ხადია. ხადია უმჯობესია. უმჯობესია აცრა. ბატონო ვაჟა, ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩაგვერთეთ და თქვენი აზრი დააფიქსირეთ. ბევრ დროს აღარ წაგართმევთ, საერთოდ დროს აღარ ყოფნის. დიდი მადლობა, სატელეფონო ხაზზე იყო. ვაჟა, გაზაცემებს უყურებ ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა. კოცნით ბევრს. ძალიან გაფასებთ როგორც ერთ-ერთ ნიჭიერ კაცს. ძალიან დიდი მადლობა. მეც და მიყვარხართ ძალიან. და მაინც მგონია გიორგი რომ ყველა ადამიანმა ეს უნდა გააკეთოს თავისი აზრით, თავისი ნებით და არანაირი არავის დაძალებთ. ანუ სახელმწიფომ არ უნდა დააძალოს ასე ვთქვათ. არავინ არ აძალებს. თუმცა მე გამიჩნდა შეკითხვა ორ სულებთან დაკავშირებით, რომ მაგალითად ორ სული დაიცრას თუ არა, ჩვენთან მაგალითად არცრიან ორ სულებს, მაგრამ გუშინ ერთ-ერთი წარმომადგენელი სამედიცინო სფეროს კვალიფიციური ექიმი მიყვებოდა, რომ მაგალითად მე მყავსო ნათლულიო შვეიცარიაში თუ არ ვცდები, არ მახსოვს რომელი ქალაქი მითხრა და მან მითხრაო, რომ ექიმაო გამაფრთხილაო, რომ შენ თუ არ აიცრები, შემდეგ პასუხისმგებლობას ნურავის ნუ დააკისრებო, მით უმეტეს ფეხმძიმე ხარო და გარანტიას გაძლევ ერთადერთი რომ არაფერი არ მოგივეო და აცრილა სხვა შორის ეს ფეხმძიმე ხალი და რა ვიცი, ნორმალურად. და მე ვფიქრობ, რომ არ უნდა ჩავაყენოთ არავინ უხერხულობაში, არ არის ეს მოძღვრის საქმე. უბრალოდ ამ გადაცემის თავარი სათქმელი ჩემთვის ის იყო, რომ ჩვენი სფეროს წარმომადგენლები, შოუ ბიზნესის, მუსიკის, თეატრის წარმომადგენლები შემიკრიბა გადაცემაში და მათ ორი სიტყვით თავიანთი მაგალითებიდან გამომდინარე, ეთქვათ საზოგადოებისთვის ჯობს ვაქცინა თუ უარი უნდა ვთქვათ. მე მაინც მგონია, რომ ჩემი აზრია ასეთი, რომ ჯობს ვაქცინაციის პროცესი, თუ კი რამე გართულება არ აქვს და რაღაც საოცარი ალერგია ან თუნდაც რაიმე თრომბოზები, თუმცა ამ შემთხვევაში ზოგიერთი ადამიანი იკეთებს ვაქცინას, იმიტომ რომ კოვიდის უფრო მეტად ეშინია. წარმატებებს გისურვებთ, გვეხილოს უფრო ნაკლები ციფრები კი არა და საერთოდ ძალიან მალე გამქრალი იყოს ეს საშინელი და ვერაგი დაავადება. მადლობა ანდრი ჯოხაძეს, ლიზა ყენიას, ვაჟა აზარაშვილს, მაკარ შალიკაშვილს, კახი მამულაშვილს, მაია ბარათაშვილს და მე დაგიბრუნდებით ალბათ მომდენო სამშაბათს ისევ პირდაპირ ეთერში დროებით. ეს გადაცემა ლაივ კომენტარია გიორგი გასვიანთან ერთად. რადიო ჯორჯიან ტაიმსის პირდაპირ ეთერში.